Ეთერში ამერიკის ხმა თქვენ უყურებთ ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს ია მეორმეშვილთან ერთად. ამერიკის ეკონომიკა იმაზე სწრაფად ვითარდება, ვიდრე ექსპერტები ვარაუდობდნენ. გაგრძელდება თუ არა ეს ტენდენცია? ირანი გაზის სექტორის განვითარებისთვის ინვესტორებს ეწევს, ამერიკა კი თეირანზე ახალი სანქციების დაწესებით იმუქრება. ვინ არიან ადამიანები, რომლებიც მასობრივ მკვლელობებს ჩადიან? გადაცემის ბოლოს კი ოსკარის დაჯილდოებაზე ვისაუბრებთ, რომელიც სულ რამდენიმე საათში დაიწყება. ექნება თუ არა გავლენა გამარჯვებული ფილმის შერჩევაზე სოციალურ და პოლიტიკურ თემებს. წინა საარჩევნო კამპანიის განმავლობაში ეკონომისტების ნაწილი აცხადებდა, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში დონალდ ტრამპის გამარჯვების შემთხვევაში სააქციო ბაზარი უპრეცედენტო დანაკარგს განიცდიდა. ტრამპმა პრეზიდენტის ფიცი ერთი თვით წინ დადო და ამერიკაში სააქციო ბაზარი უკვე რამდენჯერმე რეკორდულად მაღალი მაჩვენებლით დაიხურა. შეცდნენ თუ არა ეკონომისტები ქვეყნის ეკონომიკაზე ტრამპის ეფექტის გაცვლაში? ნოემბრის არჩევნებამდე საყოველთაოდ იყო მიღებული შეხედულება, რომ დონალდ ტრამპი ეკონომიკისთვის ცუდი არჩევანი იქნებოდა, მაგრამ მისი პრეზიდენტობის პირველი თვის შემდეგ მომხმარებლები კვლავ ხარჯავენ. ამერიკული ბიზნესები მუშახელის დაქერავებას აგრძელებენ და უოლ სტრიტს 1999 წლის შემდეგ გამარჯვებების ყველაზე ხანგრძლივი პერიოდი აქვს. მარკ ზანდის ვკითხეთ, ექსპერტები შეცდნენ? არა. ანალიტიკური კომპანია მუდის მთავარი ეკონომისტის საკუთარ თავდაპირველ შეფასებას იცავს, რადგან პოლიტიკის კუთხით, როგორც ზანდი ამბობს, პრეზიდენტს წინასაარჩევნო დაპირებები ჯერ კიდევ შესასრულებელი აქვს. მას უნდოდა, რომ 10 მილიონ უსაბუთო მომუშავეს ქვეყანა დაეტოვებინა. მას ჩინეთზე 55%-იანი და მექსიკაზე 35%-იანი ტარიფის დაწესება სურდა. სურდა გადასახადების შემცირება და მთავრობის ხარჯვითი ნაწილის გაზრდა, რაც 10 წელიწადში ბიუჯეტის დეფიციტს 10 ტრილიონი დოლარით გაზრდა. ამის გაკეთება რეცესიისკენ წაგვიყვანდა. მაგრამ სხვები ამბობენ, რომ ბირჟაზე ფასების სარეკორდო ზრდა ტრამპის მმართველობის პირობებში ინვესტორთა განახლებულ ოპტიმიზმს ასახავს. ამის ძირითადი მამოძრავებელი ძალა კორპორატიული გადასახადების შეკვეცის და რეგულაციების შემცირების მოლოდინია. ისინი პრეზიდენტ ტრამპის მმართველობის პერიოდში შეერთებული შტატების ეკონომიკის უფრო ძლიერ ზრდას მოელიან, ინფლაციის შემდგომ რეალურ ზრდასაც და სავარაუდოდ ინფლაციის უფრო მაღალ დონესაც, რომელიც მოგებას გაზრდის. თუმცა შესაძლოა ტრამპის ეკონომიკური გეგმის გარშემო არსებული ენთუზიაზმი მცირდება. Goldman Sachs-ი ამბობს, რომ შესაძლოა ინვესტორთა თავდაჯერებულობამ პიკს მიაღწია. Kevin Kelly Recon Capital Partners-დან ამბობს, რომ ბაზრები გადაბრუნების წერტილთან ახლოს არიან. ახლა ფოკუსი ამაზე კეთდება. კარგი, ჩვენ დერეგულიზაციას მივიღებთ თუ გადასახადებს? გარკვეული დროის განმავლობაში საკითხების შეჯერების პროცესი ხომ არ იქნება? ეს წლის მეორე ნახევრის ამბავი ხომ არ იქნება? ფიქრობ, სწორედ ესაა, რაც დღეს ბაზარზე, ასე ვთქვათ, იჟონება. ზანდი ამბობს, რომ ეკონომიკაზე ტრამპის საპრეზიდენტო მმართველობის გავლენა შესაძლოა კონგრესის რესპუბლიკელებზე იყოს დამოკიდებული. ისინი უპირატესობას გადასახადების შეკვეცას ანიჭებენ და მთავრობას ხარჯვის და დეფიციტის გამო აკრიტიკებენ. მაგრამ თუ კანონმდებლები გადასახადების დიდ შეკვეცას დაამტკიცებენ, ეკონომისტები კითხვას სვამენ: ინფრასტრუქტურის პროგრამის სამუშაო ადგილების ან საზღვრის გიგანტური კედლის საფასო სური ვინ უნდა გადაიხადოს? თეირანმა ამერიკის პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მიერ ირანის ბირთვული შეთანხმების კრიტიკა წარმავალ დასლოკინება დაახასიათა, რომელსაც ირანის თქმით გავლენა არ უნდა ჰქონდეს ენერგოსექტორში ინვესტორების გადაწყვეტილებაზე. გასულ წელს ირანს ზოგიერთი სანქცია მოეხსნა, რამაც დასავლურ ნავთობკომპანიებს ქვეყანაში ინვესტირების გაკეთების საშუალება მისცა. დონალდ ტრამპმა ირანის ბირთვული შეთანხმების გაუქმების და ზოგიერთი სანქციის ხელახლა დაწესების პირობა დადო, რამაც თეირანს ინვესტორების მოძიებაში შეიძლება ხელი შეუშალოს. ირანს მსოფლიოში ბუნებრივი აირის ერთ-ერთი უმსხვილესი დადასტურებული რეზერვი აქვს, მაგრამ გლობალურ ბაზარზე ის მოთხოვნის მხოლოდ 1%-ს აკმაყოფილებს. თეირანი უცხოური ინვესტიციების მოზიდვას და გაზის სექტორის გაძლიერებას ცდილობს. თავრობა აცხადებს, რომ 700 მილიარდი დოლარის ოდენობის კონტრაქტების ათვისება მომდევნო რამდენიმე კვირაში მოხდება. Before the end of March 21st. 21 მარტამდე რამდენიმე ტენდერი გამოცხადდება და დასრულდება. ამერიკის პრეზიდენტა დონალდ ტრამპის არჩევამ ირანის გეგმებს საფრთხე შეუქმნა. ტრამპმა პირობა დადო, რომ პრეზიდენტ ობამას ადმინისტრაციის მიერ ირანთან გაფორმებულ ხელშეკრულებას გააუქმებს. ისრაელის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე მან ეს პოზიცია კიდევ ერთხელ დააფიქსირა. ირანის ხელშეკრულება ერთ-ერთი ყველაზე ცუდი ხელშეკრულება, რომელიც ოდესმე მინახავს. ჩემმა ადმინისტრაციამ ირანს უკვე დაუწესა ახალი სანქციები. თებერვლის დასაწყისში ფრანგულმა ენერგოგიგანტმა ტოტალმა გამოაცხადა, რომ ირანის გაზის სექტორში ინვესტირების პროცესს ვაშინგტონის მიერ ირანის სანქციების გადახედვამდე დააყოვნებს. ამაზე პასუხად ირანმა განაცხადა:
ეს ვფიქრობ დროებითი საკითხია და ჩვენ ვაშინგტონში არსებულ დინამიკას გადავლახავთ. გავრკვევების მიუხედავად, ბევრი ევროპული და აზიური ნავთობკომპანია ირანში ინვესტიციის ჩადებას ფიქრობს. კომპანია შელმა ირანთან წინასწარ შეთანხმებას დეკემბერში მოაწერა ხელი. როცა შელი ქვეყანაში შედის, იქ დიდი ხნით დარჩენას აპირებს. ევროპული მთავრობები ასეთ ინვესტიციებს მხარს უჭერს. ჩვენ იმედის თვალით ვუყურებთ ნავთობისა და გაზის სექტორში ირანსა და ბრიტანეთს შორის სამომავლო თანამშრომლობას. ზამანინი ამბობს, რომ ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის უმაღლესი წარმომადგენლის ფედერიკა მოგერინის ვაშინგტონში ვიზიტი ინვესტორებს იმედს აძლევს. When Ms. Mogherini was there that he met the Secretary of State. კალბოტონი მოგერინის სახელმწიფო მდივანს, ეროვნული უშიშროების ყოფილ მდივანს და კიდევ ერთ მრჩეველს პრეზიდენტ ტრამპის სიძეს შეხვდა. ამ ბატონებთან შეხვედრის შემდეგ მან განაცხადა, რომ ამერიკის მთავრობა ირანის ბირთვულ ხელშეკრულებას დაიცავს. დონალდ ტრამპის პრეზიდენტად არჩევის შემდეგ მსოფლიოში პოლიტიკური გარემო ერთი შეხედვით შეიცვალა. ამ ვითარებაში ირანის გამოწვევა უცხოური კომპანიების დარწმუნებაა იმაში, რომ ქვეყნის ნავთობისა და ბუნებრივი აირის ინდუსტრიაში ინვესტიციების ჩადება უსაფრთხო და მომგებიანი იქნება. მასობრივი ძალადობისკენ მიმავალი გზა ხშირად პირადი პრობლემებით იწყება. ასეთია იმ ექსპერტების მოსაზრება, რომლებიც მსოფლიოში ბოლო წლებში მომხდარ მასობრივ მკვლელობებს აკვირდებიან და სწავლობენ. დანაკარგი შეურაცხყოფის განცდა, პრობლემური ურთიერთობები და ამ ყველაფერში სხვების დადანაშაულება. ეს ფაქტორები ახდენს ძირითადად გავლენას ადამიანებზე, რომლებიც შემდეგ მასობრივ მკვლელებად გვევლინებიან. ამერიკაში გასულ წელს ორლანდოს ღამის კლუბში მომხდარის როლისას დაღუპული 59 ადამიანი გაიხსენეს. საფრანგეთში ნიცაში მომხდარი თავდასხმის მსხვერპლთა შორის არაერთი ბავშვი იყო. 12 ადამიანი დაიღუპა 4 წლის წინ ვაშინგტონის პორტში მომხდარის როლისას. FBI-სა და სხვა კვლევებიც აჩვენებს, რომ მასობრივი მკვლელობების რიცხვი ბოლო წლებში სამჯერაა გაზრდილი. ამერიკაში მსგავსი თავდასხმებისას ყველაზე ხშირად ცეცხლსასროლ იარაღს იყენებენ. თუმცა მასობრივი მკვლელობებისთვის სასუქით სავსე სატვირთოებიც იყო გამოყენებული. 2001 წელს კი თვითფრინავებიც. 11 სექტემბერს დაღუპული 3000-მდე ადამიანის სახელი ნიუ-იორკში მემორიალზეა ამოტვიფრული. ჯეი რეიდ მელოი, სასამართლო ექსპერტი და ფსიქოლოგი, მასობრივ მკვლელობებს სწავლობს. But we find that these individuals typically have როგორც ირკვევა, ამ ინდივიდებს შორის საერთო უფრო მეტია ვიდრე მათქმედებებს შორის არსებული განსხვავებები. Skype ინტერვიუში მელოი ასევე ამბობს, რომ მასობრივ მკვლელებს ხშირად ფსიქიატრიული პრობლემები აქვთ. მეტწილად მამაკაცები არიან, აქვთ არამდგრადი ინტიმური ურთიერთობები და მკვლელობებიც მათთვის სტატუსის ძიების გზაა. მელოის თქმით, მაშინაც კი თუ კი მკვლელები თავიანთ თქმედებებს კონკრეტული გარემოებებით ხსნიან, სინამდვილეში ამისთვის მიზეზი სულაც არ სჭირდებათ. The pathway to violence begins with a person. ძალიან ხშირად ძალადობისკენ მიმავალი გზა პირადი პრობლემებით იწყება. როგორც წესი, ეს პროცესი სამი კომპონენტისგან შედგება. პირველი რამ ეტიპის დანაკარგია, მეორე შეურაცხყოფის გრძნობა და მესამე ამ პრობლემებში კონკრეტული ადამიანების ან ჯგუფების დადანაშაულება. ისე თქმით, მიზეზებს შორის ერთია იარაღზე ხელმისაწვდომობა და მეორე სოციალური მედია. I had friends on Facebook message me saying that ხამით მეგობრები Facebook-ზე მწერდნენ, რომ ის აქ არ არის. ამის დაჯერება არ მინდოდა, მაგრამ 10 წუთის შემდეგ გვერდი გადავტვირთე და აღმოჩნდა, რომ მისი სახელი მსხვერპლთა სიაში იყო. მელოი ამბობს, რომ სოციალური მედია მასობრივ მკვლელებს ცნობილ ადამიანებად აქცევს და როცა სხვები ამ თავდასხმებს ხშირად რეალურ დროშიც კი ადევნებენ თვალს, თავადაც უჩნდება ცურვილი, რომ მსგავსი საშინელება გაიმეორონ. მელოი ვარაუდობს, რომ ახლო მომავალში მასობრივი მკვლელობების რიცხვი კიდევ უფრო გაიზრდება. საუდის არაბეთისთვის იარაღის მიყიდვის გამო ადამიანის უფლებების დამცველმა აქტივისტებმა ბრიტანეთის მთავრობას სასამართლოში უჩივლეს. მათი თქმით, ამერიკისა და ბრიტანეთის მთავრობების მიერ მხარდაჭერილი საუდის არაბეთის ძალები იემენში მშვიდობიან მოქალაქეებს კლავენ. აქტივისტებისა და ადამიანის უფლებების დამცველი ჯგუფების აღშფოთება სხვა შემთხვევებთან ერთად ოქტომბერში იემენში მომხდარმა თავდასხმამაც გამოიწვია. 2016 წლის ოქტომბერში ზუჰაირი და მისი ოჯახი იემენის დედაქალაქში სანაში შეიხის დასაფლავებას ესწრებოდა. მათთან ერთად ადგილზე დაახლოებით 1000 ადამიანი იყო. სამხედრო ვერფრენის მიერ ორი ჭურვის ჩამოგდების შედეგად 140 ადამიანი დაიღუპა და 500 დაიჭრა. მე ბიზაჩემა გამიყვანა, დამწვარი ვიყავი, სახე, ხელები და ფეხების დამეწვა. შემდეგ სახლში ტაქსით წავედით. ჩემი ტანსაცმელიც დამწვარი იყო.
მას ორი კვირის განმავლობაში არანაირი სამედიცინო დახმარება არ მიუღია. უფლებადამცველი ორგანიზაცია Human Rights Watch-ის თქმით, ადგილზე აღმოჩენილი ნარჩენები ამტკიცებს, რომ ჭურვები საუდის არაბეთს ეკუთვნის, თუმცა რიადი თავდასხმაზე პასუხისმგებლობას არ იღებს. საუდის არაბეთის მიერ წარმოებული სამხედრო ინტერვენციის მიზანი ირანის მიერ მხარდაჭერილი ჰუსიტი ამბოხებულების წინააღმდეგ ბრძოლაა. საუდის არაბეთს ამერიკა და ბრიტანეთი ეხმარება. ჰუსიტი ამბოხებულები იემენის დედაქალაქ სანას აკონტროლებენ. ოპონენტების თქმით, საუდის არაბეთის მიერ განხორციელებული 3-დან 1 საჰაერო თავდასხმის შემთხვევაში მშვიდობიანი მოქალაქეები იღუპებიან. ლონდონში აქტივისტთა ჯგუფი, რომელიც სამხედრო ვაჭრობის წინააღმდეგ კამპანიას აწარმოებს, ამბობს, რომ 2015 წლიდან იემენის კონფლიქტიდან მოყოლებული ბრიტანეთი მას საუდის არაბეთს 4 მილიარდი ღირებულების სამხედრო იარაღი მიხიდა. გაეროს ექსპერტების თქმით, იემენში საუდის არაბეთის სამეფო საჰაერო ძალები სისტემატურად და ხშირად ახორციელებენ მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ თავდასხმებს. თუ ბრიტანეთის ექსპორტის კონტროლის კანონმდებლობას რაიმე ძალა აქვს, ეს ნიშნავს, რომ ბრიტანეთის თავრობამ სასწრაფოდ უნდა შეწყვიტოს საუდის არაბეთისთვის შეიარაღების მიწოდება. ბრიტანეთის თქმით, ისინი იარაღის ექსპორტის კონტროლის შესახებ კანონმდებლობას ემორჩილებიან, თუმცა ადგილზე მყოფი ჰუმანიტარული ორგანიზაციების თქმით, კონფლიქტმა სიტუაცია ჰუმანიტარულ კატასტროფამდე მიიყვანა. 10 მილიონ ბავშვს ჰუმანიტარული დახმარება სჭირდება და 9 მილიონ ბავშვს საკვები არ აქვს. რა თქმა უნდა, საერთაშორისო ნორმების დარღვევას ორივე მხარეს ჰქონდა ადგილი, თუმცა საუდის არაბეთი ბრიტანეთის მნიშვნელოვანი მოკავშირეა. ბრიტანეთი საუდის არაბეთთან იარაღით ვაჭრობს და კოალიცია საუდის არაბეთის ლიდერობით იემენში ბავშვებს კლავს. საუდის არაბეთი უარყოფს, რომ ადგილზე მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ თავდასხმები ხდება. ბრიტანეთის უმაღლესი სასამართლო გადაწყვეტილებას რამდენიმე კვირაში მიიღებს. რაზიანის მიყენება შეუძლია ტვინისთვის ფეხბურთს. ახალი კვლევის პირველადი შედეგების თანახმად საკმაოდ დიდია იმის ალბათობა, რომ ფეხბურთის პროფესიონალ მოთამაშეებს წლების განმავლობაში ტვინის ქრონიკული დაზიანება განუვითარდათ. ბურთი მოთამაშეს თავში ხვდება. ეს მხოლოდ ნაწილია სპორტის იმ სახეობისა, რომელსაც სოფლიოში ფეხბურთის სახელით იცნობენ. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი ტვინი მყარი პუდინგია, ამბობს ჯონ ჰარდი, ლონდონის საუნივერსიტეტო კოლეჯის ნეირომეცნიერების პროფესორი. თქვენი სისხლძარღვები კი ოდნა უფრო დაჭემულია. მკვეთრი მოძრაობის ეს სინიყვეილი საჭრელ მავთულებს ემსგავსებიან და იდგლივ დაზიანების მიყენება შეუძლიათ. ამერიკულ ფეხბურთში მძიმე ტრავმები ხშირია. იზრდება შფოთვაც იმის თაობაზე, თუ რა ზიანის მიყენება შეუძლია ამას მოთამაშეთა ტვინისთვის. პროფესორმა ჰარდლიმ და მისმა კოლეგებმა ფეხბურთის იმ 6 მოთამაშის ტვინი შეისწავლეს, რომლებსაც თამაშის ხანგრძლივი გამოცდილება ჰქონდათ და რომლებიც დემენციით დაიღუპნენ. 6-დან 4 მათგანში მკვლევარებმა აღმოაჩინეს დაზიანების ტიპი, რომელსაც ქრონიკული ტრავმული ენცეფალოპატია ჰქვია. ის ალცჰაიმერის დაავადებისგან განსხვავდება, მაგრამ შედეგები მსგავსია. ეს ნამდვილად მზარდი პათოლოგია. ანუ თუ ტვინის მცირედი დაზიანება გაქვთ, რომელიც ალცჰაიმერს უკავშირდება, ან დაზიანება, რომელიც ტრავმულ ენცეფალოპათიას უკავშირდება, მაშინ დიდი შანსია, რომ დემენცია დაგემართოთ. ფეხბურთი ყველაზე პოპულარული სპორტია მსოფლიოში, რომელიც სასარგებლოა ჯანმრთელობისთვისაც და სოციალური ცხოვრებისთვისაც. ჰარდლი ამბობს, რომ კვლევა ჯერ კიდევ ძალიან ადრეულ სტადიაზეა და არაა საკმარისი იმისთვის, რომ ბავშვები ფეხბურთის მოედნებს მოვაშოროთ. მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ შევისწავლეთ პროფესიონალი ფეხბურთელები. იმ ადამიანთა ტვინები, რომლებიც ფეხბურთს 25-30 წლის მანძილზე ყოველდღე, დღეში არაერთი საათის განმავლობაში თამაშობდნენ. ეს სიტუაცია ძალიან განსხვავდება მათგან, ვინც ფეხბურთს შაბათკვირას ან სკოლის მოედანზე თამაშობს. აქ კონტაქტის სიმძლავრე სხვაგვარია. ბრიტანეთის ფეხბურთის ასოციაციები პირობას დებენ, რომ ამ კვლევის გაგრძელებასა და გაღრმავებას ყველანაირად დაუჭერენ მხარს. ჯორჯ ვაშინგტონი, შეერთებული შტატების ერთ-ერთი დამფუძნებელი მამა, ქვეყნის პირველი პრეზიდენტი პროფესიით მიწის მძომელი იყო. ეს ხელობა მისთვის კარგი საშუალება იყო ეკეთებინა საყვარელი საქმე, მდინარე პოტომაკის სანაპიროზე მაუნტ ვერნონში მამულისთვის მოევლო. ამერიკის ისტორიაში ვაშინგტონი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ადამიანია ქვეყნისთვის გაკეთებული საქმის დასაფასებლად. ამერიკელები მის დაბადების დღეს 22 თებერვალს ყოველ წელს აღნიშნავენ და ამ დასვენების დღეს პრეზიდენტის დღეს უწოდებენ. 1797 წელს საპრეზიდენტო ვადის დასრულების შემდეგ ჯორჯ ვაშინგტონი აქ, ახლად დაფუძნებული დედაქალაქის ვაშინგტონის მახლობლად, მაუნტ ვერნონში გადასახლდა. ვაშინგტონი წერდა: მთელს ამერიკაში არ არსებობს დასახლება უკეთესი ადგილმდებარეობით, რომელიც მაღალ, მშრალ და ჯანსაღ მიწაზეა. ვაშინგტონის ღრმა სიყვარული ასახულია წერილებში, რომლებსაც ის ომიდან აგზავნიდა. სახლკარის მართველებსის ბევრ წვრილმანზე წერდა, მათ შორის მოსავლის მოყვანაზე და ცხოველების საკვებზე.
მაშინას და დღესაც აქ ბევრი ცხოველია. ფერმაში ყავთ ცხენები, თხები, გოჭები, იხვები. Арян монадире заглебиц. Акве арян экзотикури цховелები და ფრინველები, რომლებიც ვაშინგტონმა აქ სტუმრების და ცოლის მართას გასართობა ჩამოიყვანა. ამ გართობის სამახსოვროდ ფერმაში დღემდე ყავთ მოშინაურებული აკლემი სახელად ალადინი. მიწათმოქმედის ბედნიერი ცხოვრებისთვის აქ დღესაც ბევრი რამეა შენარჩუნებული. მიწასთან მუშაობა ჩემი საყვარელი საქმე იყო. მიწაზე უფრო და უფრო დამოკიდებული ხდები. ფიქრობ, ლაღი ადამიანებისთვის არ არსებობს უფრო სასიამოვნო საქმე, ვიდრე მეურნეობის მოვლა. ვაშინგტონს ხშირად ადარებენ ძველ რომაელ კონსულ ცინცინატს, რომელიც თამდაბლობით და მშვიდი ცხოვრებისკენ სწრაფვით იყო ცნობილი. თუმცა ვაშინგტონის ცხოვრებას მშვიდს ვერ უწოდებ. მაუნტ ვერნონი ყოველთვის სტუმრიანობით გამოირჩეოდა. ზოგი უბრალოდ სტუმარი იყო, ზოგიც აქ დამფუძნებელი მამისადმი პატივისცემის გამოსახატად მოდიოდა. სტუმრები დღესაც ბლომად არიან. ჩვენ 2000 კილომეტრზე მეტი გამოვიარეთ, რათა აქ მოსულიყავით. მილუოკის შტატიდან ჩამოვედით. ვაშინგტონის მემუარებიდან ჩანს, რომ აქ ის ბედნიერი იყო. ფიქრობ, აქ დიდი ხნით დავსახლდი ჩემი ცხოვრების თანამგზავრთან ერთად. იმედი მაქვს, რომ ერთობაში მეტ ბედნიერებას ვიპოვი, ვიდრე ოდესმე მიძებნია უშედეგოდ. ჯორჯ ვაშინგტონი 67 წლის ასაკში, 1799 წლის 15 დეკემბრის ღამის გარდაიცვალა. დედაქალაქში ვაშინგტონის სახელობის ძეგლი საში აღმართული მაღალი სვეტია. ასეთად შევიდა ისტორიის სახელმძღვანელოებში ერის დამფუძნებელი მამა, მონუმენტური ლიდერი, რომელმაც სამუდამოდ შეცვალა ქვეყნის კურსი. ოსკარების ცერემონიამდე სულ რამდენიმე საათი რჩება. ფანები, კრიტიკოსები თუ უბრალოდ კინოს მოყვარულები ფსონების დადებას ბოლო წუთამდე აგრძელებენ და 2017 წლის ოსკარის მფლობელთა ვინაობის გამოცნობას ცდილობენ. ანალიტიკოსები კი ფიქრობენ, რომ აკადემიის წევრთა გადაწყვეტილებაზე გავლენას წელს პოლიტიკაც მოახდენს. დემიან შაზელის ნოსტალგიურ მიუზიკლს La La Land-ს წლის მთავარ ფავორიტად მიიჩნევენ. ფილმი საინტერესო რეჟისურით, კარგი მუსიკით, სცენარით და წამყვან მსახიობთა უსტატობით გამოირჩევა. თუმცა ბევრს კამათობენ იმაზე, თუ რამდენად იმსახურებს La La Land-ი 14-ვე ნომინაციას. ჰოლივუდის ისტორიაში მსგავსი რაოდენობის ნომინაცია მხოლოდ ორ ფილმს აქვს მოპოვებული. 1950 წელს ყველაფერი ევას შესახებ და 1997-ში ტიტანიკს. შარშანდერისგან განსხვავებით წლევანდელ ნომინაციებში გაცილებით უკეთ ჩანან უმცირესობის წარმომადგენლები. კინომცოდნე ჯოვანა ჩესლერი, ჯორჯ მეისონის უნივერსიტეტიდან განსაკუთრებით გამოყოფს ფილმს „მთვარის შუქი“, რომელიც პატარა შავკანიანი ბიჭის ისტორიაზეა, და დენზელ ვაშინგტონის მიერ ადაპტირებულ პიესას „წინაღობანი“. ეს ყოველივე პროფესორ ჩესლერის აზრით შარშანდელი პროტესტის დამსახურებაა, რომელიც ჰოლივუდში უმცირესობების ნაკლებად წარმოჩენამ გამოიწვია. აკადემიამ ზომები წევრობის წესების შესაცვლელად მიიღო. თეთრკანიანი მამაკაცები, რომლებიც ნომინაციების ბედს წყვეტდნენ, იმდენად აღარ დომინირებენ. ბევრი რამ გაკეთდა ხმის მიმცემთა შორის მრავალფეროვნების შეტანის მიზნით. ბლოკბასტერის დამალული ფიგურები სიუჟეტი ნამდვილ ამბავზეა აგებული. სამფერადკანიანმა ქალმა უდიდესი როლი შეასრულა ნასას მიერ კოსმოსში პირველი ამერიკელი ასტრონავტის გაშვებაში და შემდეგ უკვე კოსმოსური ხომალდის მთვარეზე დასმაში. მათ შესახებ აქამდე არაფერი ვიცოდით. წელს ოსკარებზე გავლენას სავარაუდოდ პოლიტიკური მოვლენებიც მოახდენს. მაგალითად, პრეზიდენტ ტრამპის იმიგრაციის შეზღუდვის შესახებ გამოცემული განკარგულების გამო შესაძლოა გაიზარდოს დოკუმენტური ფილმის „ცეცხლის ზღვასთან“ შანსები. ის ხმელთაშუა ზღვაზე იტალიის ნაპირებისკენ მიმავალი მიგრანტების რისკიან, ხშირად ტრაგიკულ მოგზაურობაზე მოგვითხრობს. This is a moment for documentaries. It really is. დოკუმენტური ფილმებისთვის ნამდვილად ხელსაყრელი მომენტი დგება. ისინი ყურადღებას მეტად მიიქცევენ და მე მგონია, რომ ეს ამ ჟანრის აყვავებისთვისაც კარგია. უმეტესად მუსლიმებით დასახლებული 7 ქვეყნიდან იმიგრაციის შეზღუდვის განკარგულება გავლენას ალბათ უცხოური ფილმების კატეგორიაზეც მოახდენს. კერძოდ, სტიმულს მისცემს ფილმს „გამყიდველი“, რომლის ირანელი რეჟისორი ასღარ ფარჰადი უკვე მოხვდა მედიის ყურადღების ცენტრში. მან პროტესტი გამოაცხადა და თქვა, რომ ოსკარის გადაცემის ცერემონიას არ დაესწრება. ყველაფრის მიუხედავად აშკარაა, რომ წლევანდელი ოსკარების გმირი მაინც მიუზიკლი La La Land-ი იქნება. ფილმი, რომელიც ყოველგვარი პოლიტიკისგან შორს დგას.
start of something wonderful. დღესათვის ულეს იყო თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონის დღეს. მომავალკვირასაც შემოგვერთით აქ საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ არხზე საღამოს 5:10 წუთზე. მანამდე კი გვეწვიეთ ვებგვერდზე www.amerikishma.com. ასევე შეგიძლიათ შემოგვერთეთ Facebook-ში და გაგვიზიაროთ თქვენი აზრი ჩვენს მასალებზე. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით, თქვენ კი გახსოვდეთ რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.